Ბრუნდების პირდაპირ ეთერში საბურთალოს მაჟორიტარობის კანდიდატს არჩევნო შეხვედრებზე ქალაქის მერი ცახლავს დღეს ანდრია ურუშაძე დიდი დიღმის მოსახლეობას გიგი უგულავასთან ერთად შეხვდა. ურუშაძემ საარჩევნო პრიორიტეტებზე ისაუბრა სიტყვით გამოვიდა უგულავაც. ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და სოციალური პრობლემების მოგვარება საუბრის მთავარი თემები იყო. მოგვიანებით კი შეხვედრა რაგბის სტადიონზე თამაშით გაგრძელდა. საინტერესოა, რომ ადგილობრივებისგან დაკომპლექტებული სპორტული გუნდის წევრებს ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ნომრიანი მაისურები ეცვათ. ლაკონურად წარმოგიდგინოთ ის ადამიანი, რომელიც ჩვენი სახელით იბრძოლებს საბურთალოს რაიონში. ეს არის ანდრია, ჩვენთვის, ყველასთვის სანდრო ურუშაძე. მინდა გითხრათ, გიგიმაც აღნიშნა, რომ ჩემი აზრით იმ გამარჯვების ჯინს, იმ წესვის ჯინს, იმ ჩვენ საერთო ძალისხმევას, რომ ერთად დავამარცხებთ ამ პრობლემას. მე მგონი ყველაზე კარგად სწორედ რაგბი გამოხატავს, ამიტომაც მე დიდი მადლობელი ვარ ამ ბიჭების, ამიტომაც მოვედი მათ გულშემატკივრად.